Specialiste ma sabolo da ascunas rom Tarielshi mshenebare Hesi Devdurakis khvartsobtan kavshirshi ar qopila. Khelobashi sadas daakhlobit 2 golis tsin stikiam adamianebis tsitsotsqle imsqvepla avdgeniti samushavobi am dromde 24 saatian rejimshi memdinareobs. Randomime dgeshi ik droebit igzats gaixsneba. Devdurakis khvartsobtan Tarielshi Hesis mshenebobastan kavshiri ar aqs. Daskuna Evrokomissiis ekspertebma dges gamoqveqnes. Utqveli specialistebi teritoria sadas khvartsobi moqta 1 golis ganmalobashi iklovden. Bolos ki dates daskuna romelis garemosa da bunebrivi resursebis datsvis ministris tmit garemos eronulis agentos geologebis daskunastan tanqvedrashia. Chveni saministros moqvevit sakartveloshi imqopebodnen Evrokomissiis ekspertebi, romelta vizitis mizanits gaxdat Devdurakshi sheknuli mdgomareobis adgilze shesavla da pirveladi rekomend დაცების შემუშავება შემდგომი ნაბიჯებისათვის. საერთაშორისო ექსპერტების მიერ დადებული პირველადი რეკომენდაციები ამყარებს ჩვენი გეოლოგების და ექსპერტების მიერ დადებულ პირველად შეფასებებს. გარემოს დაცვის სამინისტროსა და სხვა სამინისტროების წარმომადგენლებთან ერთად ვიმყოფებოდით შემთხვევის ადგილზე და წარმოადგენთ მოკლევადიანი, საშუალოვადიანი და გრძელოვადიანი რეკომენდაციები. მოკლევადიანი რეკომენდაცია მოიცავს ადრეული შეწყობინებების ავტომატური სისტემის დანერგვას, რომელიც დაიცავს ასეთი შემთხვევებისგან, როგორც მოსახლეობა ობას ისე ზოგ შემთხვევაში კერძო ქონებასაც. საშუალო და გრძელვადიანი რეკომენდაციები მოიცავს სამეცნიერო სამუშაოების გაძლიერებას ამთის მონიტორინგისა და მისი ბუნების განსასაზღვრად. აღნიშნული ღვარწოფი ბუნებრივი პროცესებიდან იყო გამოწვეული. Tarielshi ხეობაში ექსპერტების მუშაობის პარალელურად 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობდა გაზმენით სამუშაოები. ეს ცნობილი გახდა, რომ დროებით სატრანსპორტო გზა რამდენიმე დღეში გაიხსნება. სამუშაოები მიმდინარეობს, გრძელდება. 270 მეტრი არის დაახლოებით გაწმენდები და ნიშნულზე დაყვანილი. დანარჩენი 250-270 მეტრი არის აქეთან მხარე, რომელიც მიმდინარეობს ნიშნულზე დასვლა. დაახლოებით 5 მეტრი უნდა იყოს გზის დონიდან სიმაღლე, რომელზეც გაიხსნება დროებითი საავტომობილო გზა. დიდი თითოეულ ამ ადამიანთაგან, რომელიც აქ მუშაობს, დიდი მადლობა გადაუხადო ამ თავდადებისთვის და მათი დაუღალავი შრომის შედეგად. ფიქრობ, რომ უახლოეს დღეებში შესაძლებელი გახდება საავტომობილო მოძრაობის გახსნა ლარქსის მიმართულებით. 71 ერთეული მძიმე ტექნიკა და 70 თანამშრომელი დამეწყვილი ტერიტორიის გაწმენდას ამ წუთებშიც განაგრძობს. მათი უსაფრთხოების მიზნით დევდორაკის ხეობაში რამდენიმე საგუშაგო შეიქმნა, საიდანაც მეწყერ საშიშ ზონებზე დაკვირვება ხორციელდება. ეკლა